Ეფერსით ძალიან კარგი თემით 5 მაისს 18 საათზე პაციენტთა ორგანიზაცია ევროპა დონა საქართველო და ონკოსაზოგადოება ჰოუფი მთაწმინდაზე ანდერვილში იასამნისფერ საღამოს გამართავს სახელწოდებით იასამნისფერი სიცოცხლე. ღონისძიება საქველმოქმედოა როგორც უკვე გითხარით და ყოველას აქვს შესაძლებლობა დაეხმაროს საქართველოში მცხოვრებ ონკოპაციენტებს. გარდა ამისა მნიშვნელოვანია ის რომ ორგანიზატორები თავად პაციენტები არიან. შუა დღის სტუდიის სტუმრები არიან ჩვენთვის და მე ვფიქრო ყოველასთვის საყვარელი ნატო მეტონიძე და ანი მაზანაშვილი არასამთავრობო ორგანიზაცია ევროპა დონა საქართველოს პრეზიდენტი ჩვენი ხშირი სტუმარი. გამარჯობა. დიდი მადლობა რომ ჩვენთან მოხვედრით. მადლობა რომ მოგვიწვიეთ. ანაც უკვე ჩვენი ძალიან ნახლობელია, იმიტომ რომ არაერთხელ ყოფილა ჩვენთან და ყოველთვის მოხარული ვართ რომ ხელი შეუწყოთ აი ამ თქვენს არაჩვეულებრივ ღონისძიებებს. საკუთრებით განსაკუთრებით თავს. იცავთ მზისგან თავს და კი და7 საათზე იმართება ეს საქველმოქმედო ღონისძიება და სათაურიც შევურჩიეთ ასეთი ძალიან ფერადი და ლამაზი, იმიტომ რომ იასამნები დაგახვედრით. კი, ვიცი და დიდი მადლობა შევურჩიეთ, დიდი მადლობა იმისთვის რომ ასეთი გარემო და ფონი შექმნით. რეალურად გაზაფხული არის იასამნები და გაზაფხული არის სიცოცხლის დასაწყისი. ჩვენ კი ვიბრძვით ბევრი წელია ვიბრძვით სიცოცხლისთვის. არა მხოლოდ ჩვენი, სხვა ადამიანების სიცოცხლისთვის. და რაღაცნაირად თემატურად შეიკრა ეს სათაური სიცოცხლისფერი იასამანი, იმიტომ რომ იასამანს ნამდვილად სიცოცხლის იმედის და სიყვარულის ფერი. და გიკეთეთ აქსესუარიც იასამნები. კი, რაღაცა იასამანს გავს და მომწონს მეც ეს სიმბოლო, იმიტომ რომ ნამდვილად ერთ-ერთმა ძვირფასმა პაციენტმა მაჩქა და არ ვიცი. არის რამე საინტერესო ისტორია, რა გაგვიხილოთ? ბატონო, საინტერესო ისტორია აქვს? საინტერესო ისტორია აქვს ის, რომ ჩემი პალატის მეგობარმა ძალიან ბევრი წლის წინ ერთად რომ გავიარეთ ეს დიაგნოზი, ეს გზა მომართვა სწორედ ამ ივენტთან დაკავშირებით და რაც ძალიან საყვარელი და ძალიან თემატური. იესამებით მას აქედან. ნატო, ნუ თქვენს პოპულარობაზე გოგოებმა თქვენს უკვე ხას არ გავსვა, მაგრამ განსაკუთრებით მიხარია, როდესაც აი ესეთი ღონისძიებების ორგანიზატორების რიცხვში ხართ, იმიტომ რომ ეხმარები სხვებსაც, ხო? აი ვინ იქნება ამ ღონისძიებაზე, ვიცი რომ ძალიან ბევრი ცნობილი არტისტი და მომღერალი წარმოგვიდგინეთ და მოგვიყევით უფრო დაწერილებით ღონისძიებებში. იცით რა, ჩემი მონაწილეობა აქ ნაკლებად ეხება ორგანიზებას. ნუ ხართ ამდაბალი. არა, მართლა ესე, მომბრალოდ. არა, მართლა. ვო ძართულია ამ დროს თუნდაც ჩემს კოლეგებს არტისტებს იცი ეს ვერ დავალებაზე აღარ არის საუბარი. ვო თხოვნა ცოტა მოსარიდებელი, ამიტომ ჩვენ შემოვიკრიბეთ უკვე დიდი ხანია, როგორც თვითონ ორგანიზაციას ევროპა დონას კლუბის მანძილზე გაუჩნდა თავისი მხარდამჭერები და მეგობრები, მართლა იგივე ჩემი კოლეგები, მაგალითად ლიზა ჩემი ბაგრატიონი ზუსტად ისეთივე ენთუზიაზმით ჩართული და რა თქმა უნდა იღებს მონაწილეობას, ლაშა გლონტი იქნება, ახალგაზრდა არტისტები იქნებიან, მე რო ვინმე არ გამომჩეს ანა დაასრულებს ამ სიის და ну, может, ицит, საერთოდ მე დაუსრულებლად შემიძლია ამ ორგანიზაციაზე საუბარი და თავისთავად ფუძეშივე ძალიან სწორი და კარგი შინაარსის მატარებელია, იმიტომ რომ ეს არის ორგანიზაცია, რომელიც ყოფილი სადაც ყოფილი პაციენტები ახლანდელ პაციენტებს ეხმარებიან. ეს იმდენად მნიშვნელოვანია, ვისაც ეს გზა აქვს გავლილი, ყველა მიცის, როდესაც დგება დიაგნოზი, იმის გარდა რომ ეს არის ძალიან დიდი ტრავმა და შოკი, მეორე შოკი არის ის, რომ არ იცი რა როგორ გააგრძელო. გააგრძელო თუნდაც აი როგორ იწყება მკურნალობა, სად უნდა წახვიდე და რა გააკეთო. ამისთვის არის ეს ორგანიზაცია, სადაც ყველა შეუძლია მიმართოს დახმარებისთვის და ეს ანას ყავს არაჩვეულებრივი მეგობრები, ამ ორგანიზაციის წევრები, გოგონები, რომლებმაც ასევე ეს გზა გაიარეს და ძალიან სწორად აკვალიანებენ და ეხმარებიან არა მარტო მორალურად,
Ar viņu ceļā gudri slēpām, apritām. Tā ir monēta, no kuras საკუთარი დამოკიდებულებაც სხვა ადამიანების მიმართ, როცა გავიგებთ რომ მოიო ონკოპაციენტე და ესევე შეგვეცოდებათ, ზუსტად იგივე გადმოდის მერე და იმ ადამიანებს უჩნდებათ ჩაკეტვის მომენტი, უკვე თუ დადგა მათ ცხოვრებაში პაციენტები არიან, ისინი უკვე იკეტებენ, იმიტომ რომ გონიათ რომ ზუსტად იგივე დამოკიდებულება ექნებათ მათ მიმართაც და საზოგადოებაში ეს არის შესაძლებელი. ამიტომ ხშირად უნდა იყოს ამაზე საუბარი, ეს საუბარი რატომ? Იმიტომ რომ ნამდვილად განაჩენი არ არის ადრეული დიაგნოსტიკა რომ სიცოცხლის გადარჩენის გარანტია ჩვენ ამაზე უამრავჯერ გვისაუბრია და კიდე არ დავიღლები ამაზე საუბრით იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი აი მთავარი რომ ადრეული სკრინინგი არის სიცოცხლის გადარჩენის გარანტი საქონქრო ღონისძიების პირველ რიგში დანიშნულება ალბათ არის ასე ფინანსური დახმარება ხო აი ფინანსურად რა სირთულეებს აწყდებიან პაციენტები რა ნაწილი ფინანსდება თქვათ სახელმწიფო დაზღვევის მე მოკლედ ვიტყვი უბრალოდ ეს ორგანიზაცია აი ამასაც აკეთებს არის ყველაფერი რა თქმა უნდა ვერ დაფინანსდება არის ძალიან დიდი დახმარება მართლა ჯერთი გაიზარდა დახმარება 12000 იყო წლიური და გახდა 20000 პანდემიის დროს სახელმწიფო დაფინანსებას გულის ხო ხო ძალიან და პანდემიის დროს ოდესაც ყველაზე მეტად არა მაგრამ ნუ ძალიან გაჭირდა ეს თემა და მართლა ძალიან შემოგვეშველა ეს და ამის გამო მაგრამ ნუ წარმოუდგენელია ხა ყველაფერი დაფინანსება სრულად მოწვა წარმოუდგენელი დაფინანსება აი დიაგნოსტიკას ეხება ძირითადად ხა ანა მოკეთიცის და დიაგნოსტიკა ანა პაციასაც ვიტყვი კიდევ რომელიც სულ ცოტა ხნის 4 თებერვალს ასე ვთქვათ შედგა და შევიტანეთ ასე ვთქვათ მივმართეთ სახელმწიფოს პეტიციით რომ სწორედ ეს დიაგნოზებული დაფინანსება იყოს ამ ადამიანებს რომელსაც ეკუთვნით სპეციალური მკურნალობა ასე ვთქვათ სპეციფიკური მკურნალობა
მოსახლეობა მათთვის დაფინანსება იყოს და სახელმწიფოს მხრიდან გადმოიდგა ნაბიჯი, გვაქვს მზაობა და ძალიან კარგი ამბავია, რომ აი თუნდაც ის ძვირადღირებული მედიკამენტები დაფინანსდება, თუმცა გვაქვს სადიაგნოსტიკო კვლევები და რიგი მანიპულაციები და პროცედურები, როდესაც მაგალითად არ უფინანსდება ონკოპაციენტს. ან ძალიან ძვირი ღირს ეს. რა თქმა უნდა, საკმაოდ ძვირი. კი, მაგრამ თუ დაუბრუნდებით წლებით ადრე, ნუ ამ ნახევარი არ ფინანსდებოდა, ამიტომ რაღაცა მე იმედიანოთ, ამიტომ ძალიან წინ მივდივარ. წინ ამ თვალსაზრისით ნამდვილად. ნამდვილად, მადლობის მეტი რა გვეთქმის ნამდვილად და ალბათ ეს ღონისძიებაც რაღაც ძალიან დიდ წვლილს შეიტანს და არის თუ არა კიდე დაგეგმილი, იმიტომ რომ ძალიან კარგ საქმეს აკეთებთ და ეს ძალიან დიდი სტიმულია. ეს არის ჩვენი ასეთი გრანდიოზული, ასეთი მასშტაბის ნამდვილად პირველია და ერთადერთია ჯერჯერობით საქართველოში და ხო ვამაყობთ, რომ საერთოდ და თან ხარდამჭერები ძალიან მნიშვნელოვანი იყო, როდესაც თუნდაც სოდუას კლინიკიდან ხარდაჭერა გვაქვს, იგივე ავერსი ფარმას გამხარდაჭერა გვაქვს და სხვა შორის ხვა იქნება ძალიან ძირფასი და კარგი გათამაშებები და მოსული სტუმრებისთვის, მინდა რომ გავაჟღერო, რომ იქ არ მხოლოდ საკონცერტო ნომრები გვექნება. არ იქნება სევდიანის აღება. კი, იქნება ძალიან ფერადი და ლამაზი და იქიდან უსაჩუქროდ ფაქტობრივად არავინ არ წავა და ერთადერთი არის რომ იასამნისფერი დრესკოდი, იმიტომ რომ რაღაცა ფონის და გარემოც იყოს ძალიან ისეთი ფერადი და ბილეთები გაიღებს. ბილეთები იყიდებოდა ამ დრომდეც და პრინციპში ახლაც ვისაც აქვს წოდება Facebook-ზე დევს ეს ივენთად და ასევე იქაც იქნება იმის საშუალება დაუშვათ, ვინცაც მომუნდა ძალიან რომ მოვიდეს და შემოგვესწრო, შეიძლება იქ ჩაულებრივად ხო იქნება საქომოქმედო ყოთი და ნუ მოკლედ აი ახლა. ხავარი პრიზიც გაქვთ ხა ერთი? ხა. კარგი, კარგი. არ გამომხელ. საგზურიც ძალიან ბევრი კარგი პრიზი გვაქვს, ახლა აქ რო ჩამოთავლებ რომ კი და საგზურზე უკეთესიც გაქვს. ხო რა, მე ვიტყვი საგზურზე უკეთესს ვიცით. მე მინდა. მე მგონი სურპრიზი გავამხილე. ანუ ისეთი კარგი მართლა სასწაული, საოცარი პრიზები გვაქვს და მე ესე წვრილი საჩუქრები ყველასთვის იქნება და კიდევ ცალკე განსაკუთრებულ ლოტოტროინით გავათამაშოთ და ხო მარა ექნება ადამიანებს საშუალება, ვინც ადგილზე მოსვლას ვერ შეძლებს ჩარიცხოს. რა თქმა უნდა, ნუ თუ იქნება ასეთი მსურველები, იმიტომ რომ არ ვართ განებივრებული ასეთი ესეთი მასშტაბური მხარდაჭერით, მაგრამ თუ კი იქნება შემოწირულობა. აი თქვენ თუ ესეთ ღონისძიებებს გააგრძელებთ, მე მგონია რომ ეს პირიქით შეიძლება და ყველას ექნება საშუალება და დარწმუნებული ვარ ყველას იქნება სურვილი გვერდით დაგიდგეთ, იმიტომ რომ ძალიან მაგარ საქმეს აკეთებთ. ესეთ დროს მე როგორც დავაკვირდი საქართველოში ყოველთვის ერთიანდებით, არა ერთი მაგალითი ქონდა ამისი, ღირსეულად გამოვედით ესეთ კომარებში. კიდე სხვა შორს ასე დავეხმარეთ ჩვენი ქვეყანა უკრაინელ პაციენტებს, სხვა შორს პირველები ვიყავით, მინდა გავაჟღერ და სხვა შორს თქვენი ტელევიზია იყო, რომელიც ძალიან დაგვეხმარა ამის გაშუქებაში და გვერდში გვედგა და ამისთვის დიდი მადლობა. უკრაინელ ონკოპაციენტები მაშინ ძალიან პირველები ვიყავით ევროპაში, ვინც ორგანიზება გაუკეთეთ, ქიმიო გადასხმებს და ბევრ პრეპარატს დანამოუყარა თავი, ბევრი ფარმაცევტული კომპანია დაგვეხმარა და ძალიან დიდი რაოდენობით გადასხმა გაიგზავნა აქედან და რაღაცნაირად ასე თანადგომით და თანაგრძნობით ძალიან დიდი მადლობა. და ერთი წინადადებით იქნება მიმართოთ ადამიანებს. ხო, ჩვენამდე და მეთხოვა. ხო, ხვალინდელ ღონისძიებაზე. რა როგორ გენებოთ? ზოგადად. იცით, არ მინდა არასოდეს უსარგებლო ვიყო ეთერში, მე რაღაცა ერთი ადამიანი მაინც თუ აი ამ ეთერის მერე წავა და სკრინინგ ჩაიტარებს. ის თავის სიცოცხლეს და ჯანმრთელობას დააზღვევს ნამდვილად და ნუ გეშინიათ, იმიტომ რომ არ არის განაჩენი. დაასვიეთ სიცოცხლე. დიდი მადლობა. წარმატებას გისურვებთ და ვიცი რომ კიდევ მრავალი იქნება ასეთი ღონისძიება, იმიტომ რომ ნამდვილად კეთილ და კარგ საქმეს აკეთებთ. ჯანმრთელობას და წარმატებას. ყველას ჯანმრთელობას. მადლობა.